ასპის მუნიციპალიტეტში სოფელ წინარეხიდან გზაფოთლოვანი დღის სიღრმეში მდინარე კავთურას ხეობას მიუყვება. ამ გზას ტაძრამდე მიყავხარ ერთ-ერთ ულამაზეს ადგილას, რომელიც წარუშლელ კვალს ტოვებს მნახველის მეხსიერებაში. ეს ქვათახევის უძველესი სამონასტრო კომპლექსი და ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარია. მას ქვაფთახევსაც უწოდებენ, რადგან მონასტერი კლდოვან ქანებშია აგებული, ქვათახევი უწოდეს. ქვაფთახევი კი გამოქვაბულების არსებობას უძველეს ბერმონაზმურ ცხოვრებას უკავშირდება. ისტორია მის აღმშენებლად დავით აღმაშენებელს მოიხსენიებს. Დღესაც ისევე როგორც საუკუნეების განმავლობაში ქვათახევის მამათა მონასტერი უშვილოთა შემწე მონასტრად ითვლება. სხვა მრავალ სიწმინდესთან ერთად ამ ტაძარში არის დაცული ღვთისმშობლის მიძინების სასწაულმოქმედი ხატი, რომელიც არის შემწე უშვილოთა ოჯახის და დღემდე მრავალი სასწაული აღესრულება ამ ხატთან ლოცვის შემდეგ. ქვათახევის მონასტერში ჯვარი დაუწერია წმინდა მოწამე ლუარსაბ მეორეს გიორგის სააკაძის დაზე. ქვათახევის მონასტერთან არსებულა სამი დავითნოს სკოლაც, სადაც თავის დროზე განათლება მიუღია წილკნელ ეპისკოპოს ტარასის, ვინც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე მონათლა. ამ მონასტერში არსებობდა უამრავი სიწმინდეები, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სიწმინდეები ჩამოთვლა, ასე ვთქვათ, დღესდღეობით არის ზოგი თბილისში სხვადასხვა ტაძრებში დაცული, მაგრამ უმრავლესობა გაიზიდა, ასე ვთქვათ, კომუნისტების დროს და მეფის რუსეთის დროს რუსეთში. ეს ჯვარი არის 1864 წელში ჩამოგზანებული, როცა ჩვენი ნათლისმცემლის პატარა ტაძარი აკურთხა ეგზარქოსმა არქიმანდრიტ ტარასე მესხიშვილის დროს, და ამ ჯვარში არის უდიდესი სიწმინდე ქრისტიანობისთვის და მართლმადიდებლობისთვის ჩაბრძანებული ივაი ნათლისმცემლის თითის ნაწილი, და აი ამ ადგილზე არის სანთელში ჩაბრძანებული ივაი ნათლისმცემლის თითის ნაწილი, და ეს არის ესეთი უდიდესი სიწმინდე, რომელიც არის მონასტერში კიდევ ერთხელ შემორჩენილი. გადმოცემის თანახმად, ტაძრის საძირკველში ღვთისმშობლის ამოსელის მცირე ნაწილია ჩატანებული. აქვეა დავანებული უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე იოანე ნათლისმცემლის წმინდა ნაწილები და ღვთისმშობლის მიძინების სასწაულმოქმედი ხატი, რომლის წინაშე უშვილო ოჯახები ყოვლადწმიდას შვილიერებას ევედრებიან. ქვათახევის მამათა მონასტერი აშენებული არის მე-12 საუკუნეში, არის ღვთისმშობლის მიძინების სახელზე აშენებული, საძირკველში არის ჩატანებული ღვთისმშობლის სამოსის ნაწილი, ამიტომაც ატარებს ღვთისმშობლის სახელს. ესეთი გადმოცემა არის, რომ საკურთხევლის ნაწილში არის ჩატანებული ეს სამოსე. ქვათახევი ქართლის უმთავრეს მონასტრად ითვლებოდა და დიდებულთა მფარველობის ქვეშ იყო. ტაძარმა უამრავ შემოსევებს გაუძლო. ყველაზე ტრაგიკული ისტორია კი თემურლენგის შემოსევას უკავშირდება. თემურლენგის ლაშქრობის დროს 1386 წელს მონასტერი დაარბიეს. ტაძარ შეფარებული სასულიერო პირები მრევლთან ერთად დაწვეს. ცეცხლის ალში გახვეული ტაძრიდან განწირულ ქრისტიანთა გალობა ისმოდა. ქვათახევის წმინდა მოწამენი ასე მოიხსენიებენ ამ ადამიანებს და მათ წინაშე ლოცვა აღევლინება. ტაძრის იატაკზე საუკუნეების განმავლობაში მოწამეთა დამწვარი სხეულების კვალი იყო აღბეჭდილი. ზოგი მათ სახესაც ხედავდა. იატაკი დღემდე ხელუხლებელი დარჩა და იქ ახლაც შეიმჩნევა ცეცხლის კვალი. იატაკი იმდენად წმინდად მიიჩნეოდა, რომ ქალსიკ ფეხი კარგახანს აღარ დაუდგამს. ამ წელს 1796 წლამდე უცვლელად იცავდნენ. 1821 წლიდან კი ტაძარში ფეხშიშველი ან საგანგებო ფეხსაცმლით შედიოდნენ. ამ წელს ტაძარში შესვლისას მაჰმადიანებიც ემორჩილებოდნენ. ქვათახევის მონასტერი მე-15 საუკუნეში მეფე ალექსანდრე დიდმა აღადგინა. ქვათახევის მამათა მონასტერი ყოველთვის საკმაოდ ძლიერ მონასტერს წარმოადგენდა. ომების დროს აქ ბერმონაზმობა და ძირითადად ქალები და ბავშვები აფარებდნენ თავს. მე-14 საუკუნეში თემურლენგის ერთ-ერთი შემოსევისას მის არმიას საკმაოდ აუხრებია ეს მონასტერი. თემურლენგმა აქ შეკრებილ ბერმონაზმობასა და დანარჩენ მორწმუნეებს მოსთხოვა, რომ საკუთარ სარწმუნოებაზე უარი ეთქვა, თუმცა ამ მოთხოვნაზე უარის მიღების შემდეგ ხალხი აქ ჩაუკეტავთ და ტაძარში ცოცხლად გამოუწვიათ. ამ ხალხის ნაკვალევი დღესაც ეტყობა ტაძრის იატაკს. აქ არის ცხიმის და სისხლის ნაკვალევი. ამ ფაქტის შემდეგ მონასტერში დამკვიდრდა ასეთი ტრადიცია, რომ ქალები და ბავშვები ტაძარში აქაური სიწმინდის გამო აღარ შემოდიოდნენ, ხოლო კაცები მხოლოდ ფეხშიშველი მოილოცავდნენ ტაძარს. მე-18 საუკუნის 30-იან წლებში ლეკთა თავდასხმების გამო ქართულ კახეთში გაუსაძლისი მდგომარეობა იყო. ქვათახევის მონასტერი 1725-1740 წლებში ბერმონაზმებმა დაკეტეს. იქ დაცული სიწმინდეები კი მონასტრის ახლოს ერთ-ერთ გამოქვაბულში გადამალეს. ბერები ტაძარს მალევე დაუბრუნდნენ.
მონასტერს 2-3 საუკუნე წინ აღდგნენ თარხან მოურავები და მათი საძვალეებიც არის აქ. აქ გამორჩეული მოღვაწეები, მამები მოღვაწეობდნენ, როგორც იყო კირიონ მეორე საძაგლიშვილი, რომელიც 3 წელი წინ აღდგნა ამ მონასტერს. მან ამ მონასტერში არსებობდა დიდი უნიკალური ბიბლიოთეკა, რომელიც ისგანაც გადაარჩინა მხოლოდ ამხოლოდ 80 ეგზემპლარი, ზოგი ნესტიან სენაკებში ეყარა, ზოგისად, მაგრამ მაინც გადაარჩინა და დაუტოვა შთამომავლობას კირიონ მეორე. შემდეგ აქ მოღვაწეობდა მისი მორჩილი, ასე ვთქვათ, იყო ტარასი კანდელაკი, რომელმაც შემდეგში გახდა წირკნელი ეპისკოპოსი და ილია მეორე დღევანდელი პატრიარქი მონათლა. აქ მოღვაწეობდა ასე ტარასი ალექსი მესხიშვილი, რომელმაც 20 წელი წინ აღდგა ამ მონასტერს, მან ასე ვთქვათ დანგრეული მონასტერი, ლეკებისგან დანგრეული მონასტერი განაახლა. ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ქვათახევის ეკლესია 12-13 საუკუნეების ჯვარ-გუმბათოვანი ტაძარია, რომლის ფასადები მოპირკეთებულია თლილი თეთრი ქვის კვადრებით. ჯვრის ყოველ მკლავში ორი მაღალი და ვიწრო სარკმელია, ხოლო მათ ზემოთ ერთი მცირე წრიული სარკმელი. გუმბათის ყელში 12 სარკმელია გაჭრილი. ტაძარი მოხატული ყოფილა, თუმცა 14 საუკუნეში მომხდარმა ხანძარმა მთლიანად შეიწირა მხატვრობა და ამჟამად თავდაპირველი შელესილობის და მოხატულობის კვალი გამქრალია. მოგვიანებით კედლები ხელმეორედ შელესეს. სახელმწიფოს რომ არ შეწევდა მეფის, ერთ-ერთი მეფის, სვიმონ მეფის ტყვეობიდან გამოხსის უნარი, ამ მონასტერმა გადაიხადა გარკვეული თანხა და ქვათახევის მონასტერმა გამოიხსნა ეს მეფე ტყვეობიდან. მე-16 საუკუნეში აქ არის ესეთი ცნობილი ფაქტი, ლუარსა მეორემ თეკლა დედოფალზე დაიწერა ჯვარი. ქვათახევის მონასტრის გალავნის კედლები სხვადასხვა სიმაღლისაა, რადგან იგი რთულ რელიეფს მიუყვება. კარიბჭე სამხრეთითაა. გალავანში ასევე ჩართულია ნატეხი ქვით ნაგები ორსართულიანი კოშკი. ორივე სართული საცხოვრებლად იყო განკუთვნილი. სამრეკლო 1872 წელსაა აგებული. იგი გეგმით ხუთწახნაგა ნაგებობაა, რომელიც ორსაფეხურიან ცოკოლზე დგას. სამრეკლო ყოველ მხარეს გახსნილია სვეტებზე დაყრდნობილი ნახევარწრიული თაღებით. სამონასტრო ცხოვრება ამ ეპარქიაში ძირითადად დაიწყო 2001 წელს ქვათახევის მონასტრიდან. კონი და ქვათახევი ისეთი მონასტრები იყვნენ თავის დროზე ძალიან მნიშვნელოვანი, არა მარტო ასე ვთქვათ ეპარქიისთვის, მაგრამ მთლიანად საქართველოსთვის იყვნენ ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საგანმანათლებლო მოღვაწეობა ატარებდნენ ეს მონასტრები. ძალიან ბევრი მონაზონი იყო, რომლებმაც დაგვიტოვეს ძალიან ბევრი ნაშრომები. ეს ფაქტიურად ყალიბდებოდა მონაზნური ცხოვრების, ქართული სამონაზნო ცხოვრების სკოლა. ქვათახევის მონასტერში გამორჩეულა დაღინიშნება 28 აგვისტო ღვთისმშობლის მიძინების დღე და 23 აპრილი ქვათახევში მოწყვეტილთა ხსენების დღე.